ძალიან დიდი ბოდი. თვალები დაუბრუნებთ ძაღლებს, პატრონებს, რომოვიდნენ. პატრონიანი ძაღლი ქუჩაში არ უნდა არა, გადიოდეს. მიკედლებულს გულისხმობ. მიკედლებული თუ ყავს, რა თქმა უნდა, რომ მოვა და წარმოადგენს მიკედლებას, თუ არის იმ სტატუსით შემოყვანილი, რომ თბილისის ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს აქვს კანონიერი უფლება, რომ იმ დღეს გაატაროს ძაღლი, რაც უნდა გაატაროს. რაკმენაზეა შემოყვანილი და არ არის 10 დღე გასვლა, ხვალაც ვერ გავატარებ. ამიტომ ინდივიდუალური არ ვიცი რა გაქვს. თორნიკე, თუ მიკედლებული უშუალოდ და რატო არ იცის რომ გაქრა? ვიდეო თორნიკე, თუ ვიდეო კამერები რატო არ გიმუშავებთ თქვენ? არ მუშაობს თქვენთან არც იყვნენ გასაუბრებაზე მოსული ხალხი, რომლებმაც დაკარგეს ძაღლები და თქვენ უთხარით, რომ სარვეზი იყო ვიდეოში და ვერ გაჩვენებთო. სხვა რაღაც უთხარით და რა უთხარით, აბა გამახსენეთ რა უთხარით. როგორ გახსენებთ თქვენთან არ მისაუბრებთ. იმათა კამერა არ მუშაობს. ნახე, ძალიან დიდი ბოდიში. თუ გაქვს უნდა შევიდე, ძალიან ბატონო თორნიკე, თუ ძაღლი მიკედლებული არ ამყავს. პირდაპირ გითხარით, კამერა არ მუშაობს და ძაღლს ვერ იპოვებ. ხვალე გაატართ ხო მიკედლებული თუა და თუ კი საბუთები ბატონო, შენ რა ხვალე მობრძანდით? ერთი შეკითხვა მაქვს, ვიკითხავ მერე თუ შეიძლება. ხვალამდე რამე გარანტია არის, რომ ის ძაღლები ისევ იქნებიან? თუ არა თქვენ დაგირეკავთ. რა თქმა უნდა. თქვენ დაგირეკავთ მაშინ რა თუ არ გაგებთ. ბატონო თორნიკე, ამის შეკითხვა ეს ძაღლები და იქ ნახეთ, ფაქტი, ნახეთ რომ არიან ძაღლები. ან ძალიან ვთქვათ, ერთ კითხვაზე მიპასუხეთ მე კონკრეტულად ჩემზე კონცენტრირებით, თუ შეიძლება. ვის ელაპარაკებ? ვინ არის? მოდით. არ ვიცი რა ვიცი. თქვენ არ მივბრძანდებით, გამარჯობა, შეკითხო. სახით უკეთ ძაღლი ჩემია, შიგნით ვოლიერში ვნახე, არ გადამიღო რა გეხვეწები. ის ლაივი იყო ჩართული, ვნახე ძაღლი დავინახე და მოვედი წასაყვანად. კი ბატონო, ხვალ მობრძანდით და ხვალ დოკუმენტებს გავიგებთ. გაჩვენებთ იმ ძაღლს, რომ ხვალე დამხვდეს ისევ, მოდი რომ გავიმეოროთ ხვალ. გაჩვენებთ, რომ მე რატომ აჩვენებ? არა, ხვალე რო არ შეიცვალოს რამე. ხვალე რო არ შეიცვალოს რამე სიტუაცია, როგორ არ უნდა მაჩვენო. ხვალე ძაღლი რო არ დამხვდეს, მერე რა. კიდე დაგილატირე მე რაები ხდება ამ 4 ფეხან ერთ ძაღლების ეთულება და ერთი მიკედლებული არ მყავს უშუალოდ, მაგრამ მოკიდელია იქ. ეხლა მიიკედლეთ, ეხლა მიიკედლეთ. მაგრამ მიკედლებული არა, ვერ მივიდი. რატო ამ ადამიანის პრობლემა ხო არ არის? ამ ქალს უშველობს. შიგნით არის და ეხლა ნახა ჩემ ხოლო რო დამხვდა. ეხლა წაიყვანეს ძაღლები და ხვალისთვის რაც თუ არ გაგვატანეს დაგირეკავთ რა. ეს კანეკორსუა ლეპერიანი და უნდა გაგვატანოს. ჩემი ნომერი იცის ყოველმა მე ვარ. ერთი მთავარი კითხვა, რაც ყველა საინტერესებს. ხო შეიძლება ერთი მთავარი კითხვა, ბატონო ნახეთ მიკროფონი თორნიკე. ბატონო თორნიკე, ნახეთ. მოდი აი უთხრა. შიგნით ახლა მოქალაქეები ასამდე ძაღლს, რომელსაც თქვენი ოპერატორები, აი ამას ვაუბრობ. ბოდიში თქვენი სახით. ჩემ აი ნახეთ ეს კითხვა უკვე დასრულდა და გეტყვი. ხო და აი კამერით ქალბატონი, ერთ-ერთი ქალბატონი ზუსტად იგივე ტექსტით, რომ ერთი კვირა ძაღლს ეძებს და ჩვენთან რეკავდა, რომ ძაღლს ვერ პოულობდა და იძახდა, რომ თქვენ წაიყვანეთო. ის ძაღლი ჩვენ წაყვანილი არ ყავდა. დღეს მოვიდა და ნამდვილად არ დასვლა, მაგრამ 30 მარტს იყო ეს ძაღლი გადმოყვანილი კონკრეტული ლოკაციიდან და პასუხი იცით რა იყო? უი ალბათ მე ვერ ვნახე იქ. და ესე რო არ ვიმსჯელოთ, ვივარაუდოთ, მობრძანდით თუ რამე თქვენ იქნებით. არსებობს და შეიძლება არსებობს. ბატონო თორნიკე, ხო შეიძლება თქვენ რომ მოხვიდეთ ხვალ? აი თქვენ არეგულირებთ ასე კარგად. ბოდიში აი კითხვა. არ ვიცი, რას არა, ნახე, ერთი წამი არ ვიცი ახლა. მოусმინეთ. მონიტორინგის ძალიან დიდი გადაყვანილია ბოდიში. პოლიციის ის არის, პოლიციის არ არამშრომელი ვიცი. მოსაუბრება. ეხლა რატომ აძალებ რამის ყურებას? მობრძანდით. ჩემში რომ ნახავია რა. ნახეთ, ის რა ქვია, არის ესეთი სიტუაციები, ხო? შეიძლება იყოს ადამიანმა ვერ დაინახა. ეს ხო პატრონიანი ძაღლი არ არის, ყოველ დღე ხო სახლში არ ყავს. შესაბამისად, შეიძლება თვალს მოეფარა, ვერ დაინახა იმ მომენტში, როცა გაიარა, მაგრამ მეორე დღეს იქ იყო ძალიან ბევრი შემთხვევა. ამიტომ ინდივიდუალურად დავუშვათ. თორნიკე, ისევ იმ ადგილას დავაბრუნე. კითხვაზე პასუხი საერთოდ არის ვიდეო ჩამისეს და ნახე რომ ჩემი ძაღლი თქვენი პრობლემა. გამარჯობა, შეიძლება რომ ჩამხსნათ რომ მოგვიყვეთ რა ხდება? შეიძლება რა ჩაგდოთ. ნეტგაზეთის ლაივში ვართ, რომ მოგვუყვეთ რა ხდება და რა პრობლემას აწყდებით თქვენ პირადად. უბანში მოვედი ეხლა, ორი ლეკვია ჩემგან წაგვანი პატარები რა, რომლებიც შეფარებული მყავს და მეორე. ორივე გასტერილებულია და ყველაფერი. წამოუყვანიათ ეხლა მოვედი სახლში, მეზობელმა მითხრა რომ წაიყვანეს. ახლა წამოიყვანეს? ხო, რა უფლებით წაიყვანეს თვალჭრილი დავრეკე, არავინ არ აიღო. დავიჭირე ტაქსი და მოვედი ტაქსით. არავინ კაცი შვილი არ მიშვა. პასუხი რა არის, რას გეუბნებიან? აქ არ არის მოყვანილი არც ერთი მცენარეს გადაიყვანე. რა უფლებით და რა იმით გადაყავთ. მაგ საზიზღნებთ მაგათ ორი გასტერილებულია, ყველაფერი გაკეთებული აქვს და კიდე მეორე ჯერ იტარებენ? და გითხრეს რომ დაგიბრუნებენ უკან ამ ძაღლებს თუ? ხო, ხვალე მოდიოდა მისაო. თუ არა და გადავცე მილიციას ან რაღაცას. მეტი რა ვქნა, მე არაფერი არ შემიცე. რა აცრის მიზნით წამოიყვანეს, რას ამბობენ? ხო, გავასტერილებთო და უთქვია მეზობელს რომ გასტერილებული ყავს მაგი გოგოს და ყველაფერი ჩატარებული. და მაინც წამოიყვანეს. მაინც წამოიყვანეს. აგუნამოსუებს მაგათ. მადლობა. ცხოველთა მუნიციპალურ თავშესაფართან ვიმყოფებით ახლა, სადაც მოქალაქეები თავიანთ მიკედლებული ცხოველების მოსაძებნად მოვიდნენ. დაახლოებით რამდენიმე საათის წინ გავრცელდა კადრები, როცა აქ მოქალაქეები მოვიდნენ და რამდენიმე მათგანმა შეძლო თავიანთი მიკედლებული ცხოველის წამოყვანა. ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში განსაკუთრებული აჟიოტაჟი არის ამ თემის გარშემო საზოგადოებაში, ვინაიდან აქტივისტები, ცხოველთა დამცველი აქტივისტები, მოქალაქეები ამბობენ, რომ ცხოველები, რომლებიც არიან მიკედლებულები კონკრეტულ ადამიანებთან, კონკრეტულ ადგილებში, მიყავთ სტერილიზაციის აცრის მიზნით, საბაბით და მერე უკან აღარ აბრუნებენ. არსებობს პრაქტიკა, რომ ამ ცხოველებს, რომელსაც აცრიან, ან სტერილიზაციას გაუკეთებენ, მერე აბრუნებენ დაუსახლებელ ადგილას, სადაც პრინციპში ამ ცხოველებს უჭირთ მერე თავის გადარჩენა. ასევე ბოლო პერიოდში გავრცელდა გორიდან ვიდეო, სადაც თითქოს და კრემაციას უტარებდნენ ცხოველებს, ამაზე სურსათის ეროვნულმა სააგენტომ გააკეთა განცხადება, რომ ეს მხოლოდ უკვე გარდაცვლილი ცხოველების ლეში იწვოდა იქ და ამის კვამლი ამოდიოდა. თუმცა, როგორც ცხოველთა დამცველი ორგანიზაციები და პირები ამბობენ, ჯერჯერობით არ წარმოუდგენიან შესაბამისი დოკუმენტაცია გორიდან, რომელიც ადასტურებს ამ ცხოველების ჯერ ლიკვიდაციას, ან ევთანაზიას, ან იმას, რომ რაიმე ბუნებრივი სიკვდილით გარდაიცვალნენ ეს ცხოველები. მოქალაქეები აქ კვლავ რჩებიან, როგორც ცოტა ხნის წინ მოისმინეთ, ერთ-ერთმა მოქალაქემ ახლა ხანს დაკარგა თავისი ორი მიკედლებული ცხოველი, რომელიც, როგორც მას ეუბნებიან, არ არის ამ თავშესაფარში და მცხეთაში ყავთ წაყვანილი. პოლიციაც მობილიზებულია ადგილზე, სულ ცოტა ხნის წინ შესასვლელთან იდგნენ, ახლა კი მიმდებარე ტერიტორიაზე რამდენიმე ეკიპაჟი არის განთავსებული. და რამდენი მოვიდა? ეხლა მოვიდა. აი ეს რა ადამიანი არის ცუდად, იქ გული შეგება დაიმახსოვრა. ცოტა ხნის წინ მოქალაქეები იყვნენ შესული, როგორც უკვე გითხარით, ცხოველთა მუნიციპალურ თავშესაფარში, სადაც შესuლის შემდეგ ისინი საუბრობენ პრობლემებზე, თავშესაფარში არსებულ ანტისანიტარიაზე, იმაზე, რომ ბევრი ცხოველი შეიძლება იყოს ერთად, მათ შორის ჯანმრთელობის პრობლემებზე, რომელიც შეიძლება ცხოველს ჰქონდეს, ამ ჯანმრთელობის პრობლემების მქონე ცხოველებთან ერთად არიან შეიძლება იყვნენ ბევრი ისეთი ცხოველიც, რომელსაც არ აქვთ არანაირი პრობლემა, ამან შეიძლება გამოიწვიოს სხვადასხვა ინფექციების გავრცელება. ასევე საუბრობდნენ მოქალაქეები იმაზე, რომ მომოკვდავი ცხოველები იყვნენ შეგნით. ერთ-ერთი საერთოდ თავშესაფრის ერთ-ერთი წარმომადგენელი იყო წეღან გამოსული, რომელიც საუბრობდა და ამბობდა, რომ ხვალ შეეძლებათ მოქალაქეებს მოსვლა და მიკედლებული ცხოველების გაყვანა იმ შემთხვევაში, თუ მათ შესაბამისი პროცედურები უკვე ჩატარებული აქვთ. ამდენ ადამიანს მე მაინც გავიგებ რომელი მანქანა მიმათ არ ვაყოჩებ. ანუ შენ თუ სასაცილოდ მიგაჩნია მე არ ნეტგაზეთიდან ვართ პირდაპირ ჩართვაზე, რომ მოგვუყვეთ თქვენ რამდენიმე საათის წინაც აქ იყავით და საუბრობდით შიგნით შესულიყავით, რა ვითარება არის უშუალოდ შიგნით და რას ამბობენ წარმომადგენლები. ახი კალაძის სახელობის სასაკლაოში გადასრულდა ის, რაც ვიცოდით ისედაც, როგორც გადმოცემით, ნაწილობრივ ფრაგმენტულად, რომ არც სანიტარული ნორმებია დაცული, მომაკვდავ ძაღლებს არ ეხმარებიან ვეტერინარულად, იმიტომ რომ არც სათანადო ვეტერინარული აღჭურვილობა აქვთ, არც საკმარისი რაოდენობის ვეტერინარები, მომაკვდავი ძაღლები და მოპარული ძაღლებიც აღმოაჩინეთ. აქ მინიმუმ 4-მა თუ 5-მა ადამიანმა ადგილზე აღმოაჩინა ძაღლი, რომელსაც ეძებდა, გატაცებული იყო ამ სამსახურების წარმომადგენლების მხრიდან მერიის და უმალავდნენ. ხოლო შემდეგ რაც ლაივ ნახა, აი ხალხი არის, შეგიძლიათ ნახოთ და გითხოთ კიდევაც, რაღაც იმას დაემსგავსა მონანიების სცენას, მონანიებში გახსოვთ საკუთარ ოჯახის წევრებს რო ეძებენ, როგორც იქ ადამიანებს ეძებენ, აქ ოთხფეხა ოჯახის წევრებს ეძებენ, ისე როცა რომლებიც აღმოაჩინეს იმ ლაივებში, ეგრეთ წოდებულში, ანუ პირდაპირ ეთერებში, რომელიც დაუშვი მე და სხვა ადამიანებმა, ვინც აქ შევაქციეთ გამონაკლისად. საინტერესოა რომ ბოლო პერიოდში ეშმაკურად მოუფიქრებია თუ კი ადრე საერთოდ არ უშვებდნენ ადამიანებს. ეხლა თურმე უშვებენ მხოლოდ ნაწილში და აქვთ გადამალული კორპუსები ამ გასანადგურებელი და გადასაყრელი ძაღლებისთვის გაყოფილი. გატაცებული ძაღლების უმრავლესობას ან პირდაპირ კლავენ ქიმიური გაზინების მეშვეობით, ან ყრიან უკაცრიელ ადგილას შიმშილისთვის, სიკვდილისთვის წირავენ. ჩვენი მოთხოვნები რჩება უცვლელი, პირველ რიგში ამოცნობილი ძაღლები ჯერ კიდევ უმრავლესობა ერთის გარდა არ გაატანეს, გაატანონ. ამის გარდა ყველა დაბრუნდეს აცილ და გასწრებულ მდგომარეობაში, საიდანაც წაიყვანეს იქ და არა ტყეში ბუნებრივია და საერთოდ კეთილი ინებოს ბიძინა ივანიშვილის რეჟიმმა ის მილიონები და თბილისში დაახლოებით 5 მილიონია გამოყოფილი ამ საქმისთვის, მოხმარდეს საქმეს, ცხოველთა სტერილიზაციას, ვაქცინაციას, აღრიცხვიანობას და არა მათ სტომაქს და კუჭს. იმიტომ რომ ამდენი წელი რომ ფულს ჭამდნენ, იმიტომ გამრავლდა ძაღლები და დღეს მათი ხოცვა-ჟლეტი თუნდაც პრობლემის მოგვარება რის საშუალებას არ მიცემდა. იგივე შაბათს 3 საათზე ყველას მოუწოდებთ მთავრობის კანცელარიასთან ჩვენი რაოდენობით ვაჩვენოთ, რომ ქვეყანაში მეტი ადამიანია ვიდრე ძაღლის და ადამიანის სისხლზე გასუქებული ჩინოვნიკი და არა ადამიანი. მადლობა უღმესი. ლაშა ჩხარტეშვილს უსმენდით თქვენ, მოქალაქეები რჩებიან, ხედავთ რომ ერთ-ერთი მოქალაქე არის აქ მოსული, რომელიც ამბობს, რომ სტერილიზაციის მიზნით წაიყვანეს მისი ძაღლები, თუმცა როგორც ამბობენ, აქ ამ თავშესაფარში არ ყავთ ეს ძაღლები და ემოციებს ვერ იპოვებს ეს, ვერ იკავებენ მოქალაქეები. პირობას გიდებ, რომ ყველა ძაღლი გამოვიდა. მე პირობას გაძლევთ, რომ შენი ძაღლები გამოვლენ მაგ. მე არ ვჭამ, მაგათ არ მისმის. გამოვლენ ყველამ გამოვლენ. გამოვლენ, ნუ ხანერვიულობ ეს. კაცი გამაგებინეთ რა ხდება. ძაღლები წაიყვანეს მის მიკედლებული. ძაღლების ჩაწაყვანად მოვიდნენ? დიახ და არ ატანენ. რატო ვითომ ხო უვლიან აქა ძაღლები? არ უვლიან. არ უვლიან? კლავენ, ქალბატონო, აქ ძაღლებს კლავენ. აქ კლავენ ძაღლებს, არ უვლიან. არ უვლიან ძაღლებს? კი, არა. არა? არა აჭმებენ? არა. იხოცება ძაღლი? იხოცებია მაგენი ამოხოცება. ძაღლები იხოცება? იხოცება ხოცოს უფალმა. რატო არ აჭმებენ? ძაღლზე ერთგული თვითონ არ არიან ეს ხალხი. ესენი უღალატუნი ერთგული არ გაიხარონ თავიანთი ცხოვრებაში არ გაგიგე. ძაღლებს საქმეს არ აძლევენ გათი. ვერაფერს ვერ გევათ, არ გაატარებ ვერ ნახეს. ძაღლებს მიადგნენ ახლა ძაღლებს. გარეთ არ გააყებენ რომ შევიდეთ და ვერ გატარებენ. მე არა. მე ძალიან ბევრი ძაღლი მყავს აქ. ბევრი ძაღლი მყავს ჩაბარებული, ბევრი. მე რეზიმი აქვს ახლა რომ ჩავდავე. ერთი 40 ძაღლი მყავს მე აქ. როდის ჩავაბარეთ? როდის ჩაიყვანეთ? როდის ჩააბარეთ იდა? პატარობის დროსაც რო იბადება, პატარობის დროსაც რო იბადება, არა. ვერ შევინარჩუნე, ძალიან ძნელია გარდა. ყველაფერს არ აჭამ. მოქალაქეები კვლავ რჩებიან ცხოველთა მუნიციპალურ თავშესაფართან, სადაც რამდენიმე საათის წინ ცხოველების დაბრუნების, მიკედლებული ცხოველების დაბრუნების სურვილით მოვიდნენ მოქალაქეები. ერთ-ერთმა მათგანმა, როგორც მითხრეს, მოახერხა თავისი ცხოველის წაყვანა, თუმცა აქ კვლავ რჩებიან ადამიანები, რომელთაც ან არ უპოვიათ თავიანთი ცხოველი ან ამოიცნეს სხვადასხვა პირდაპირი ეთერის დახმარებით, რომელიც აქ შეკრებილმა ადამიანებმა გაუშვეს სხვადასხვა დროს და აი ამ სურვილით, რომ თავიანთი მიკეტრებული ცხოველები დაებრუნებინათ, უკან შეიკრიბნენ აქ. როგორც მუნიციპალური თავშესაფრის წარმომადგენელი ამბობდა, დღეს სავარაუდოდ ეს ვერ მოხერხდება. პოლიცია გამოვიდა, სავარაუდოდ კომენტარს გააკეთებენ მუნიციპალური თავშესაფრის წარმომადგენლები. მამი, მამა. ეს მანქანა რო გაწიოს გამოვიდა. მეც გაზეთ. ხო, შემოდია. უკაცრავად. თქვენ საიდან? ნეტგაზეთ. ია, სად გვიდე? საბარგულში. სავარაუდოდ სულ ცოტა ხანში გააკეთებენ კომენტარს თავშესაფრის წარმომადგენლები აღნიშნულთან დაკავშირებით. სულ ცოტა ხნის წინ მოვისმინეთ, რომ ეტაპობრივად დაუბრუნებენ მიკედლებულ ცხოველებს ამ ადამიანებს. თუმცა ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენების გათვალისწინებით ეს ადამიანები აღარ არიან დარწმუნებულები, რომ ან იპოვიან თავიანთ ცხოველებს, ან უსაფრთხოდ დაიბრუნებენ უკან. გამნი მოიტანე. იქ რა ვერ გავლე? ვეცდებით რომ გაგათვალიერებინოთ სრული პერიმეტრი დღეს ესეთი ქაოსური და გაუგონარი აჟიოტაჟი გქონდა ჩვენ. გაგათვალიერებინოთ ყველაფერს აბსოლუტურად, რაც იყვნენ მოქალაქეები და სადაც დაგაინტერესებთ ყველაფერზე გიპასუხებთ. ჩვენი ინიციატივით და განვიგრძელებ ბატონ ნიკასაც ესაუბრებ, და იქ გავცალდა არასწორი კადრები, აბსოლუტურად ძაღლზე ოჯახი არის დაღუპულიო და აგერ გაჩვენებ. გნებავთ აქ ჩავწეროთ, გნებავთ იქ აი თავშესაფრის ფონზე ჩავწეროთ. მე მგონი რომ ფონი ჯობია, რა თქმა უნდა და რა კითხვაც გაქვთ, სიამოვნებით გიპასუხებთ. თავშესაფრის წარმომადგენლების უსმენდით ახლა, რომლებიც ამბობენ, რომ მედიისთვის ასე ვთქვათ, ტურს გააკეთებენ და გვანახებენ ყველა იმ ტერიტორიას, სადაც ძაღლები არიან, სადაც ცოტა ხნის წინ იყვნენ ადამიანები თავიანთი მიკედრებული ცხოველების სანახავად, გააკეთებენ კომენტარებს, ვინაიდან მათი თქმით არასწორად ვრცელდება ინფორმაცია, რომ თითქოს და ის ძაღლები, რომლებსაც მიკედრებულ ტერიტორიასგან აშორებენ, ქრებიან. მე ახლა შევწყვეტ პირდაპირ ჩართვას და მოგვიანებით ნეტგაზეთზე აიტვირთება მათი კომენტარები, წარმომადგენლების კომენტარები, თუ რას ამბობენ ისინი.